პროფესორი ალბათ ლექციაზე ძალიან ნელა აუღელვებლად იუმჯობესებს ხოლმე პოზიციას, ცდილობს, რომ საი კონტროლში გადაძვრეს, მაგრამ ხო, ეს საშუალება სჯერდებით ფიორო, აი ფიოროსთვის ჩემი აზრით ეხლა რაც ხდება ამ შემთხვევაში აი კონკრეტ ის არის არ გულისხმობ ფიორომ ეს კარგი საფრთხე მისთვის. ამიტომ რომ უნდა ჩაანგაროს ეს რაუნდი, შემდეგ რაც კარგად დაისვენოს, რაღაც შესძლების დაკვარად მოიცადოს ეს ნაწილს წაყედა ხო და რო იყვანოს და გამოდის მეორე რაუნდში. იმიტომ რომ ამ რაუნდს ეს არ არის რიგებში წაგებს. შეიძლება უარესი მოხდეს რამე რო ცადოს უარესი.